მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. გამოიწერეთ ტარო სარხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგრჩეთ. ტარო საჯარო გაშლები, დილის პროგნოზები, დღის პროგნოზები და ზოგადად პროგნოზები იმ მოცემულ სიტუაციაზე, რა სიტუაციასაც გეგმავთ დღის სიტუაციებზე და ზოგადად საერთოდ როგორ წარიმართება თქვენი ცხოვრება ამა თუ იმ სფეროში. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის დასტა. ესეთი პატარა ლენორმანის დასტა ასეთ თემაზე. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვები. ესე იგი, ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა იქნება მისი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენა გასვლასთან დაკავშირებით. ვნახოთ აბა, მისი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენა გასვლასთან დაკავშირებით. ესე იგი, ხო შეიძლება დავუშვათ, თქვენ ვერ გრძნობდეთ, ვერ იგებდეთ ის, რას ფიქრობს, რა აქვს მას გულში, ის რაც უნდა იცოდეთ თქვენ, ხო? აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანის დასტას. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. დასმული იქნება ხუთი შეკითხვა. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? მეორე შეკითხვა: თქვენი ფიქრები ამ ურთიერთობის მიმართ, თქვენი ფიქრები, რასაც ვერ გამოთქვამთ ხმამაღლა, თქვენი ეჭვები, თქვენი ფიქრები. მესამე: მისი მნიშვნელობა თქვენთვის, ჩაფიქრებული პიროვნების მნიშვნელობა თქვენთვის როგორია, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის. მეოთხე: რა აქვს გულში მისი განზრახვა. მეხუთე: არის თუ არა ჩაფიქრებული პიროვნება თქვენი ბედი, როგორ ხედავს ორაკული, როგორ ხედავს ტარო აი ამ პიროვნებას, როგორ მოიაზრება ეს პიროვნება, როგორ თქვენი ბედი. ეს საინტერესოა. პირველი: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? თქვენი ცრემლი ჩანს ამ პიროვნებაზე, პიროვნებასთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, ეხლა ამ ეტაპზე არის რაღაც ისეთი ბარიერი აღმართული თქვენსა და მას შორის. თქვენ გონიათ, რომ ეს ბარიერი იქნება აი ასე სულ და შიშებიც გაქვთ, რომ შეიძლება ეს პიროვნება წავიდეს თქვენგან. ეს დაკავშირებულია თქვენს ოჯახთან. ეს ურთიერთობა, ნუ მოიაზრება რაღაც ოჯახთან, რაღაცა ფუძესთან, იცით? რაღაც იმაზე მნიშვნელოვანია, ვიდრე ვთქვათ ორი ადამიანის ურთიერთობა. იმაზე მნიშვნელოვანია. მეორე: თქვენი ფიქრები ამ ურთიერთობის მიმართ. თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები ამოვიდა. თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრები. თქვენ ჩანს, რომ სხვადასხვა ტოტზე ზიხართ, იცით? რაღაცა დისტანციური ურთიერთობა გაქვთ. დისტანციურად ხართ. ეხლა აღარ არის აი ის ჭიდრო ურთიერთობა, ის ახლო ურთიერთობა, რომელიც ადრე ქონდათ. გაქვთ საუბრები, მაგრამ რაღაცა სიცივეა. სიცივე იგრძნობა ამ ურთიერთობაში. ეს ეხება ოჯახს. ოჯახს ეხება.
მე მგონი ეს ურთიერთობა უკვე ცდება, იცით რა, ფლირტს. ეს უფრო ოჯახის ურთიერთობა ჩანს აქ. ოჯახური. იცით რა არის, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მე გარანტიას ვერ გავძლევთ, რომ ყველას მიმართ რეზონირდება. ამ სიტყვებს ვიმეორებ ყოველთვის. დიახაც, გარანტიას არ ვიძლევით და ვერ ვიძლევი, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის მიმართაც რეზონირდება, ვის მიმართაც უფრო ახლოს იქნება, ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს იქნება ეს წამოსული ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით ამას. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს საშიშროებას, აი თქვენი ოჯახის თუ თქვენი ურთიერთობის რღვევის საშიშროებას. ტარო, არის თუ არა ასეთი საშიშროება? ასეთი საშიშროება, იცით რა, თქვენ შეგიძლიათ გადაარჩინოთ ეს ურთიერთობა. თქვენ ორივეს შეგიძლიათ, რომ ეს ურთიერთობა გადარჩეს. იმიტომ რომ რაღაც, იცით, აი ძლიერი საფუძველი აქვს, თითქოს ძლიერი ნიადაგი აქვს ამ ურთიერთობას. ისმით, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მესამე, მისი მნიშვნელობა, ჩაფიქრებული პიროვნების მნიშვნელობა თქვენთვის. ჩაფიქრებული პიროვნების მნიშვნელობა ძალიან დიდია თქვენთვის. მის გარეშე თქვენი ცხოვრება, არა, ვერ გეტყვით რომ გაუბედურდებით, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება, სანამ ადამიანი ცოცხალია, მას აქვს უფლება რომ გააგრძელოს გზა. თქვენ არ დაიკარგებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ურთიერთობა თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეოთხე, რა აქვს გულში, რა აქვს გულში ამ პიროვნებას, მისი განზრახვა, აბა ვნახოთ, რა აქვს გულში ამ პიროვნებას. ამ პიროვნებას გულში აქვს, რომ თქვენი გზები გაიყოს, თქვენი გზები გაიყოს. ამ პიროვნებას ეს აქვს გულში. რაღაცნაირად თითქოს იცით რა არის, როგორი შესაძლებლობა მრჩება, რომ ურთიერთობა გაცივდა, როგორც ხდება ხოლმე, და ეს არ არის იშვიათი შემთხვევა. პარტნიორებს შორის გაციებული ურთიერთობა. მეტი არაფერი, ჩვეულებრივი ამბავია. ვნახოთ, აი აქვე მინდა მისი ჩანაფიქრი, მისი განზრახვა. ფიქრობს ეს ადამიანი. გამოსავლის ძებნაშია ფიქრობს. ვნახოთ. აბა რას მოიმოქმედებს, მისი ნაბიჯები მაინტერესებს. მისი ნაბიჯები. თქვენი ურთიერთობა, იცით როგორია, ხან რომ მოიღრუბლება ცადა, ხან რომ გადაიწმინდება, ხან მოიღრუბლება, ხან გადაიწმინდება. აი რაღაც, იცით, არასწორი ურთიერთობა გაქვთ. არასწორი. თავიდან იყო გრძნობები. კი ბატონო. ეს გრძნობები ალამაზებდა თქვენს ურთიერთობას. მაგრამ ეს გრძნობები გაიცრიცა, გაცვდა. და დარჩა თქვენი რა, თქვენი დაბალი სულიერი კავშირები. აი, ხო ხედავთ, თქვენ შეცდით, თქვენ ერთად არ უნდა ყოფილიყავით, იმიტომ რომ თქვენთან ურთიერთობა დამყარებული იყო ფიზიკურ ტოლვაზე და არ იყო სულიერი, როგორ გითხრათ, სულიერი მეგობრობა. სულიერად შეწყობილები არ იყავით. ეს ამისი ბრალია. ეს ყველაფერი, რაც ხდება ეხლა აქ. თქვენ რომ სულიერად ახლოს ყოფილიყავით ერთმანეთთან, ასეთი რამე არ მოხდებოდა. ეხლა უკვე წვალობთ. ეხლა უკვე წვალობთ. არა და ორივეს გეძნელებათ ერთმანეთის მიტოვება. ორივეს გეძნელებათ. ესე იგი, და დაგვრჩა ჩვენ აქ, არის თუ არა ჩაფიქრებული პიროვნება თქვენი ბედი. თქვენი ბედი. რა თქმა უნდა, არის. თქვენი ბედია. დიახ. თქვენი ბედია ეს პიროვნება. უბრალოდ როგორ არის, იცით? რაღაცა გასაღები უნდა მოარგოთ ამ პიროვნებას. ახლა თქვენზე უკეთესად არავინ არ იცნობს ამას, ხო? ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენზე უკეთესად არავინ არ იცნობს. თქვენ უნდა მოარგოთ გასაღები. ჯიბრში არ უნდა ჩაუდგეთ. უნდა მოიქცეთ ისე, როგორც მას უნდა. დიახ. დიახ. თუ თქვენ არ გინდათ ამ პიროვნების დაკარგვა, უნდა მოიქცეთ ისე, როგორც მას სურს.
ვნახოთ მისი ერთგულების კოეფიციენტი როგორია, მისი ერთგულება. Მოდით თავიდან, ახლიდან გავშალოთ ერთგულების ამბები. Გორი როგორ ხედავს, აბა? Მოდით ჩვენს ლამას ლენორმან შევეკითხოთ ეს ერთგულება როგორ ხედავს? Ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულებას. Ესე იგი ჩვენ ვშლით დაროს ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. მისი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენა გასვლასთან დაკავშირებით. Ესე იგი ჩაფიქრებული პიროვნების განსრახვა, მისი ინტერესი, მისი ფიქრები ამ ურთიერთობაში დარჩეს თუ გავიდეს ამ ურთიერთობიდან. Ნახოთ აბა მისი ერთგულება. Როგორ ხედავს? Აი ეხლა ამჯერად ამ პიროვნების ერთგულებას, ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულებას. Როგორ ხედავს ლენორმანი? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულებას. ერთგულება. Მე გონი ხედავთ თქვენს, რომ ძალიან ისეთი მოღუშული ინფორმაციაა, ხო? ნეგატიური, მაგრამ მთლიანად ესე იგი გამოდარება არის პერსპექტივაში. არის პერსპექტივაში გამოდარება. ამ პიროვნების ცნობიერების გასუფთავება, ამ პიროვნების აზრების გასუფთავება. ასე რომ ეს ურთიერთობა არ არის გაძირული. მე მაგალითად ასე ვიტყოდი. მე მაგალითად ასე ვიტყოდი, რომ პერსპექტივაში ამ ურთიერთობას არ უწერია რღვევა. Და მოდით უფრო კარგად ვთქვათ, ეს ამ ურთიერთობას უწერია გაგრძელება სიცოცხლის. ისე რომ თქვენ არ დაშორდებით, აქ ესე ამოდის. აბა მოდით ნახოთ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი მაგალითად 2 წელიწადში როგორ ხედავთ აბა ლენორმანი? 2 წელიწადში აბა ნახოთ. აი ნახეთ, ჩემო კარგებო. ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი მოგვარდება. მოგვარდება ყველაფერი, ნუ გეშინიათ. რაღაცა პერიოდს გადიხართ თქვენ. შეიძლება ეს პერიოდი საჭიროც იყოს თქვენთვის, ორივესთვის საჭირო იყოს, რომ უკეთესად გაიცნოთ ერთმანეთი. უკეთესად. აი ეხლა შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ცხოვრებაში დადგა პერიოდი, როცა უკვე სულიერ დონეზე უნდა გაიცნოთ ერთმანეთი, რაც თავიდან უნდა გაგეკეთებინათ. მომგესმით, თავიდან. და ისე უნდა დამყარებულიყო თქვენი ურთიერთობა. და ეს ხდება ეხლა. თქვენ რაღაცა გამოცდას გადიხართ, ეს არის განსაცდელი თქვენი, არც ერთს არ გემეტებათ ერთმანეთი, რომ დატოვოთ და მიატოვოთ ერთმანეთი. ორივეს სჭირდებით ერთმანეთს, ორივეს გჭირდებათ ერთმანეთი, ასე ვთქვათ, ენადამება. ორივეს გჭირდებათ ერთმანეთი, მინდა გითხრათ. აი ნახეთ, ქვედა არკანი ნახეთ რა დაჭდა? შვიდობა, ბედნიერება, სიხარული. აგრეთვე წარმატებაც არ არის გამორიცხული. თქვენი პირადი რომ დალაგდება, ხო? შემდეგ აი ფინანსური, კარიერული წარმატებაც დიდი ალბათობით იქნება წამოვა. აი ამ თქვენ პირადი ურთიერთობის დალაგებასთან, დალაგების პარალელურად. შენიერი ინფორმაცია, უბრალოდ რაღაცა განსაცდელის პერიოდი გაქვთ გამოცდის. სამყარომ გამოგიგზავნათ რაღაცა ესეთი განსაცდელი გამოცდა. რაც იცით რა არის, ბუნებრივია. ბუნებრივი ამბავია, წვილებს შორის ხშირად ხდება. როცა ნაკლებია სიყვარული წვილებს შორის, ხო, ქალსა და მამაკაცს შორის, ხშირად იჩენს ხოლმე თავს აი ასეთი კონფლიქტური სიტუაციები. მთავარია ეს გადალახოთ და მერე უკვე კარგად იქნებით. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ჩვენი საღამოს ტაროს გაშლა და მოგაწოდეთ ინფორმაცია მათვის, ვისაც მსგავსი სიტუაცია აქვს ცხოვრებაში. ესე იგი მისი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენა გასვლასთან დაკავშირებით.
ჩვენ გავეცით პასუხი ისეთ შეკითხვებს, როგორიც არის, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას, მეორე თქვენი ფიქრები ამ ურთიერთობის მიმართ, მესამე მისი მნიშვნელობა თქვენთვის, მეოთხე რა აქვს გულში მისი განზრახვა და მეხუთე არის თუ არა ჩაფიქრებული პიროვნება თქვენი ბედი. აი ამ შეკითხვებს გავეცით პასუხები. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით, ვისაც რეზონირდა, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია. და აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს მათთვის, ვისაც მოესურვება ტაროს გაშლა. 599577 43. ისე რომ შემოკარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, აწყობილ პირად ცხოვრებას, აი ისე როგორც თქვენ გინდათ, და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.